საქართველოს თავდაცვის სამინისტროს გენერალურ შტაბის ლოჯისტიკის სარდლობას დაქვემდებარებული საინჟინრო სამშენებლო ბაზა არის ლიკვიდირებული. მისი 600 მეტი თანამშრომელი არის სამსახურის გარეშე დარჩენილი. ეს არის ქალბატონი მინისტრი საქართველოს საჩუქარი ამ ადამიანებისთვის. 600 მეტი ადამიანი უსამსახურო და შემოსავლის გარეშე დატოვა. ლიკვიდირებულია სამსახური. 18 ერთეული ტექნიკა უკვე გაყვანილი არის და სხვა შტაბს არის გადაცემული. ამ ადამიანებს არავინ არ ეუბნება თუ რა ბედი ეწევათ მათ მათ ოჯახებს, როცა შემოსავლის გარეშე არიან და დარჩენილი არის. სამთავრობო ორგანიზაცია აპრიორი აპირებს ამ ადამიანების ადვოკატირებას. ჩვენ ყველანაირ სამართლებრივ გზას მიმართავთ იმით გამო, რომ ამ ადამიანების უფლებები იყოს დაცული. შესაბამისად თქვენ დღეს გაესაუბრებით. ეს არის ერთადერთი სამსახური, რომელსაც საიდუმლო ობიექტებზე ჰქონდა დაშვება. ეს არის სამსახური, რომელიც აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებდა თავდაცვის სამინისტროში და თუ რამე აშენებული ამ 5 წლის განმავლობაში, სწორედ ამ ხალხის აშენებული არის. 2009 წლიდან ფუნქციონირებს ეს სამსახური და დღეს ყველას ერთად ასე სახლში უშვებენ. არავინ პასუხს არ ეუბნება. პირველად, როცა ინფორმაცია გავიდა 29 დეკემბერს, ეს სამსახური უნდა გაუქმებულიყო, ჩვენ მას ეგრევე მივმართეთ საპროტესტო ტალღას, მაგრამ სარდლობამ თხოვა და გააჩერა ეს ხალხი იმის შემდეგ, რომ 4 იანვარს თქვენ გამოხვალთ სამსახურში. ეს ხალხიც გაჩერდა 4 იანვარს, მოვიდა ეს ხალხი, მაგრამ სამსახური აღარ დახვდათ, უმუშევრები არიან და შესაბამისად დღეს მოითხოვენ სარდლობისგან და მინისტრისგან ახსნა განმარტებებს, თუ რა ბედი ეწევათ ამ ადამიანებს. ჩვენთვის ასევე, როგორც ცნობილია, 100-მდე ადამიანი დღესაც ობიექტებზე მუშაობს მოტყუებით, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ხელშეკრულება და კონტრაქტი არავინ გაუფორმა. უბრალოდ სასწრაფოდ უნდათ იმ ობიექტების დასრულება, სადაც ეს ხალხი არიან. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ სამხედრო ქალაქში ეს ადამიანები ეხაც მუშაობენ, მაგრამ რეალურად მათ სამსახური არ აქვთ, ისე ამუშავებენ. ვიზაზე არ უთქვიათ არაფერი, იყვნენ მოსულები და ვითხრეთ, რომ გაგიგრძელებთ კონტრაქტსო და არ გიგრძელებთ. დაგასაკუთრებს ყველას. თუ შეგხვდათ ვინმე ოფიციალური პირი და თუ გითხრეს სამი შესახებ რამე? გვიდა ეს არდალი იყო მოსული და 4 რიცხვიდან რომ დაგასაკუთრებს ყველას. გითხრესო დასაკვდებიც უყველა. მაგრამ აღმოჩნდა ტყუილი, ჩვენ ეს გავიგეთ 30-ში, 30 დეკემბერს. ვაპირებდით და ესე შეკრებას ჩეულებრივად ხალხთან ერთად. როგაიგეს ეს, მოვიდა სარდალი. სარდალმა ვითხრა, წვედიანი იყო პირადად მოსული. 4-5 კაცი ვიყავით შეკრებილი, უფრო მეტი მე მოგროვდა ამასა და გვითხრა, რომ არავინ ეს თვითონ შევეკითხე. 4 იანვარს მუშაობთ თუ არა? შეგვიდა რომ სულ ყველა იქნებით დასაქმებული და ჩვენც დავთანხმდა წავედით. მოვედით 4-ში და დაგხვდა ეს ამბავი, მანქანები წაიყვანეს და ჩვენი შოფრები დატოვეს, არ გაუშვეს. ჩვენ ვითხოვთ უბრალოდ, რომ რის საფუძვლად, აი რა მიზეზით? მიზეზი ის არის, რომ ლიკვიდაცია გამოცხადდა და რის ლიკვიდაცია გამოცხადდა? რატო 400 კაცი გავგვიშვეს ესე? ბანკები გვაქვს, ისენი გვაქვს, ოჯახები გვაქვს. დღეს არ ვართ უცებ შეკრებილები 100 კაცი, მაგრამ დღეს გავიგეთ, რომ უფრო სწორედ დღეს გავიგეთ, რომ უკვე დაიშალა და ხვალეზე ჩვენ შვილები ყავს, შვილიშვილები ყავს, უკან ყველა ოჯახს ყავს და ხვალე გახდება 3000. უბრალოდ გვაინტერესებს, რატო ჩვენ გვიშვებენ და სხვას იღებენ. სხვა ფირმა შემოდის, იმიტომ ჩვენი ეს 13-ში წყალდობა რო იყოს, თუ ჩვენი მუშები მუშაობდნენ, თუ ჩვენი თუ ხართ იქ ხო ხართ ნამყოფი. და მე მგონი თავდაცვის ისეთი მანქანები ხვდებოდათ, ხო იქ? მარტო ჩვენი ხალხი მუშაობდა იქ. თელავში იყო და თელი წარღვნა ისე იყო, ჩვენ ამუშაობდით. სამხედრო ქალაქი იყო ჩვენ, ისა რა ქვია, გადაბრძანეთ და ნახეთ. ეს ხალხი აშენებდა სულ და ეხლა რა სხვანაირი ხალხი გავხდით თუ ვერ ვიგებ უბრალოდ. მაშინ გვითხრა რომ განთავისუფლებული ხარ. წადი და ეძებე სხვა სამსახური. არც მაგას გვეუნებია. გვატყუებენ დღეს, სხვა დღეს, სხვა. არა და ვიცით რომ ნამდვილად პირველამდეა, ვინც ხელშეკრულებით ვიყავით, განთავისუფლებული ვართ, ვინც ვარსკვლავიანზეა, 2 თვე იმუშაებენ, იმიტომ რომ ვერ უშვებენ, მისცემენ 2 თვე ხერფას და გაუშვებენ იმას. პირველ აპრილამდე ვსიო. და მორჩება ესე. მე მითხრეს ასაკის მიხედვით გაგათავისუფლებული, მაგრამ ახლა გათავისუფლებულია, მთლიანად დაიშალა და რა ვიცი. ეს გამოიქნება. და თუ შეგხვდათ რომელიმე თანამშრომელი, ან თქვენი ზემდგომი და თუ გითხრეს საერთოდ რაიმე და რას აპირებთ? რას ვაპირებ? რასაც ხალხი გააკეთებს, ყველა ერთად ვიდგომებით და თუ თავრობა მოგხედავს აქეთ და ჩვენს მდგომარეობას გაითვალისწინებს, ძალიან კარგი იქნება.